საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრომ რეგიონული განვითარების პროგრამის ფარგლებში ტყიბულის მუნიციპალიტეტს საჩუქრად სხვადასხვა სახის სპორტული ინვენტარი გადასცა. სამინისტროს წარმომადგენლებმა სპორტული ინვენტარი სპორტულ ცენტრში მიიტანეს, საიდანაც მისი გადანაწილება სპორტის სახეობების მიხედვით მოხდება და ის შესაბამის ორგანიზაციებს გადაეცემათ. ყველა მუნიციპალიტეტებს ჩვენ ვეხმარებით სპორტული ინვენტარით. ადგილობრივი მუნიციპალიტეტებიდანაც შემოვიდა თხოვნა სპორტული ინვენტარის დახმარებასთან დაკავშირებით და შესაბამისად ეს არ არის ძალიან ბევრი, მაგრამ ეს არის პირველი ნაბიჯი. ყველა მუნიციპალიტეტს ჩვენ გვერდში დაუდგენთ, ამიტომ ჯანსაღწევების წესი თავარია ჩვენი ახალგაზრდობისათვის. ამიტომ მე ვფიქრობ ახალგაზრდა სპორტსმენებს გაუხარდება და კიდევ ერთხელ ვნიშნავ, ეს არის ნუ პირველი და უკანასკნელი შეჩერება მუნიციპალიტეტებს და საქართველოს. ეს არის ძალიან დიდი საჩუქარი ჩვენთვის, ძალიან დიდი მადლობა მინა მოახსნა პირადად ლევან კეფიანს, ძალიან დიდი მადლობა მინა მოახსნა ბატონ უგზარ კანდელაკს, რომელმაც უშუალოდ ჩამოიტანა და გადმოგცა ეს ინვენტარი. ახლა ამენდორ ჩვენ გადავწერთ თავის პროფილის მიხედვით შესაბამის ორგანიზაციებს, შესაბამის ძალებს. ისინი გამოიყენებენ ოს და იმედია რომ წარმატებები რომელიც არის ეს ამიტომ ეს გადაცემა მათ უფრო შეუწყობს ხელს. ძალიან დიდი მადლობა ამ თანადგომისთვის, ამ დახმარებისთვის და ეს ჩვენი გულისტრული წლების განმავლობაში ჩვენ ამ თემაზე საუბრობდით, სულ გინდოდა ინვენტარი და აი გულთან ახლოს მიიტანეს ჩვენ ზემდგომმა ხელისუფალმა და აი ესეთი დახმარების ხელი გამოგვიწევდა. ძალიან დიდი მადლობელი და კმაყოფილები ვართ ყველა. აღნიშნული პროგრამის მიზანია მოახდინოს სპორტის პოპულარიზაცია და ხელშეწყობა, რომლის ფარგლებშიც სამინისტრო მუნიციპალიტეტებს სპორტული ინვენტარი ეხმარება.